ბათუმის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრი საქართველოს სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის კომპიუტერულ პროგრამაში ჩაერთო. სიახლის შედეგად 112-ში შესული ზარი ბათუმის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის კომპიუტერულ პროგრამაში ავტომატურად გადაირთვება. ბადრი პაქსაძის განმარტებით ცვლილება გამოძახებაზე გასვლის დროს 2-3 წუთით შეამცირებს და ბრიგადები უფრო ოპერატიულად იმუშავებენ. ცენტრალურ კომპიუტერულ პროგრამაში ახლა უკვე აჭარის 6-ვე მუნიციპალიტეტია ჩართული. ამ დროისათვის ბათუმის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრს 15 ბრიგადა ემსახურება. Ჩავერთეთ საქართველოს სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის კომპიუტერულ პროგრამაში. შემცირდება 112-ის მიერ ჩვენთან გადმოცემის დრო. ანუ თუ ჭირდებოდა რამოდენიმე წუთი, ვთქვათ 1-2 გადმოცემის მომენტს, ეს წუთები აღარ იქნება. პირდაპირ კომპიუტერულად იქ მიღებული გამოძახება ჩავარდება ჩვენთან. რა თქმა უნდა, ჩვენი ოპერატორი გადასცემს ამას შესაბამის ბრიგადას და რაც შეიძლება სწრაფად მოხდება გამოძახებაზე მისვლა. ანუ ის რომ 112-დან გადმოცემა ფერხდებოდა, ვთქვათ ან რაღაც ესეთ სიტუაცია იყო, მოსახლეობის უკმაყოფილება ზოგჯერ არასწორი, ეს სიტუაცია აღარ გვექნება.